ვინაიდან კარზე მოგვადგა ახალი წელი, მოგზაურის დღიური სპეციალურ საახალწლო გადაცემებს ამზადებს თქვენთვის, ჩვენი ერთგული მაყურებლისთვის. თავდაპირველად გერმანიას ვესტუმრებით და რამდენიმე ადგილს მოვინახულებთ. მოგესალმებით მიუნხენიდან. როგორც ხედავთ, უკვე საახალწლო განწყობა არის ყველგან აბსოლუტურად. სულ მალე დგება ახალი წელი და უკვე გახსნილია ეს საახალწლო საშობაო სოფლები და ძალიან ბევრი საინტერესო რამ ხდება ირგვლივ. კი, იაზიან განსხვავებით საშობაო საახალწლო პირველად ვარ ევროპაში და გაასთმაგებულად, შეიძლება გაასმაგებულადაც მაინტერესებს ყველაფერი. ჯერ ახლა დღის განმავლობაში ჯერ ბევრი ხალხი არ მოძრაობს, თუმცა საღამო დადგება უფრო მეტი ხალხი იქნება, მაგრამ რაც არის დღის განმავლობაში ცნახოთ, მერე საღამოს უფრო რაც იქნება ისინი ცნახოთ და მოდი ძალიან აჟიტირებული და ახლაცებული ვარ, ველოდები ყველაფრის დათვალიერება. და ბევრი გემრიელობა უნდა ვჭამოთ. აუცილებლად. გამოგვფრინით ქუთაისიდან მემინგენის აეროპორტში. რადგან და ვინაიდან ჩვენმა რეისმა დააგვიანა, ვეღარ ვასწრებდით ავტობუსზე მიუნხენამდე და გამოჩნდა საოცარი ადამიანი, რუსო, რომელმაც შემოგთავაზა მიუნხენამდე ჩამოყვანა მანქანით და ასე გავიცანით რუსო და სოსო. ძალიან დიდი მადლობა მათ. აი, ქართველები ყველგან აგეხმარებიან, როცა გასაჩერი იქნება, ძალიან კარგია. ჯერ მიუნხენის ძირითად ღირსშესანიშნაობებსა და საშობაო სოფლებს დავათვალიერებთ, შემდეგ დავლაშქრავთ ნოი შვანშტაინის ციხესიმაგრეს, რომელიც მიუნხენიდან სულ რაღაც 125 კილომეტრში მდებარეობს, და ბოლოს ვესტუმრებით ულამაზეს დრეზდენს. ტრადიციულად ქალაქში გავისეირნით და პირველივე შენობა, რომელიც შევნიშნეთ, კათოლიკური ორდენის თიატინელთა ეკლესიაა, რომელიც მე-17 საუკუნეში ააშენეს. დიდი ხნის თანატრი ბავარიის პრინცის დაბადების აღსანიშნად. აქვე ახლოს კიდევ ერთი განსაკუთრებული ეკლესია მდებარეობს. მიუნხენის საკათედრო ტაძარი. ადგილობრივები ფრაუენ კირხეს ეძახიან. ის ბავარიის დედაქალაქის სიმბოლოდ ითვლება. გოთური სტილის ამ ეკლესიის შემჩნევა ქალაქის ცენტრის ყველა წერტილიდანაა შესაძლებელი. მიუნხენის ცენტრში აკრძალულია 99 მეტრზე მაღალი შენობების აშენება. ფრაუენკირხეს კოშკების სიმაღლე კი 19 მეტრია. მიუნხენში ისევე როგორც სხვა ევროპულ ქალაქებში რამდენიმე საშობაო სოფელია. მათ შორის ახლა ჩვენ ვართ ვიქტუალიენმარქტში, რომელიც ერთ-ერთი საინტერესო ადგილია. მაგრამ სხვა საშობაო სოფლებისგან იმით განსხვავდება ეს, რომ აქ გარდაშობისა მთელი წლის განმავლობაში არის პროდუქტების ბაზარი, შეუძლიათ მომზადდნენ მოქალაქეები და ტურისტები და შეიძინონ სხვადასხვა პროდუქტი, მაგრამ საშობაო თამატებენ ამ საშობაო ნივთებს თავიანთ განათებებით და ძალიან ლამაზია. თითოეული საშობაო სოფელი სხვადასხვა დროს იხსნება და ჩვენც ვცდილობთ ყველა მათგანს გავეცნოთ. ერთიდან მეორე სოფლისკენ სეირნობა ერთი სიამოვნებაა. ყველგან იგრძნობა საშობაო განწყობა და ისმის ხალხის ჟრიამული. ეს საშობაო სოფლები ყველაფერი არის ერთმანეთთან ახლოს და აკავშირეს ფაქტობრივად ცენტრთან. ეს არის მარიენპლაცი, სადაც მდებარეობს რათაუსი. რათაუსი, ეს არის მერის შენობა. მე-19 საუკუნის თითქმის ბოლომდე ეს შენობა იყო მერის შენობა, ხოლო უკვე მე-19 საუკუნიდან ააშენეს ახალი რათაუსი, რომელიც ალბათ ყველაზე მეტად მონახულებადი ადგილია, იმიტომ რომ აქ არის სწორედ ძირითადი ნაძვისხე, სოფლები და პირველად აქ ამოდიან ადამიანები. ჩვენ სწორედ რათაუსისკენ გვაქვს გეზი, სადაც აქ ხოლმე გემრიელობებს დავაგებულ.
აქ აუცილებლად უნდა დავაგემოვნოთ გლუვაინი, იგივე გლინტვეინი და ბრატვურსტი, ტრადიციული გერმანული სოსისი. თვალკოჰოლს არ სვავთ, პირას მსგავსად, შეგიძლიათ საბავშვო პულში მიირთვათ. Ძალიან მნიშვნელოვანი ერთი საკითხი, რაც ძალიან მომწონს ევროპაში და განსაკუთრებით გერმანიაში. აქ რაც არ უნდა შეიძინო, ერთჯერად თეებს ჭიქას, არაფერს არ გაძლევენ. აი მაგალითად, როცა მივირთვით ეს სარდელი ვურსტი, თეებში დაუბრუნოთ და დეპოზიტი რაც ქონდა დატოვებული, თითოეულ თითო თეებს დაუბრუნეს და როცა დავლევთ ამ ბლუჰაინს და კინდერპუშს და ჭიქებს დაუბრუნებთ, დაგვრუნებთ 5 ევროს თუ არ მიშლება და ან შეგვიძლია სუვენირად წავიღოთ. ხა უფრო ფიქრობ რა ეს სუვენირად დავიტოვოთ, რომ ძალიან ლამაზია და სამახსოვროდ. შვენირია. გავმოჭოთ გერმანელებს. თუ ზამთარში მოგზაურობას გადაწყვეტთ, უნდა გაითვალისწინოთ, რომ 3 საათის შემდეგ შემინდებას იწყებს. 4 საათიდან ყველა საშობაო სოფელი ღიაა და ხალხის რაოდენობაც მატულობს. კერძების დაგემოვნებასა და დახლების თვალიერებაში საკმაოდ ჩამობნელა. ამ დროს კიდევ უფრო ჯადოსნური ხდება აქაურობა. შენობები და ნადვისხე განათებულია. საოცარი გარემოა. თითოეულ ნაბიჯზე იგრძნობა შობა ახალი წლის განწყობა. ამ პერიოდში რათაუსთან შესაძლებელია მოუსმინო გერმანულ ჰანგებს, რომლებსაც ადგილობრივი მუსიკოსები გვთავაზობენ. მგონი მიუხენზე პირველი, რაც პირადად მიმახსენდება ხოლმე, არის ლუდი, რომელიც აქ თითოეული ადამიანის ცხოვრების წესია და ართას ტრადიციას უკავშირდება. ამ ლუდთან ერთად ალბათ ყველაზე მეტად ოქტომბერფესტი გვახსენდება ხოლმე, რომელიც სექტემბერ-ოქტომბერში ტარდება და მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი ფესტივალია. თუმცა ჩანასახში ეს ფესტივალი არ იყო ფესტივალი, არამედ ბავარიის მიწის მმართველის ლუდოვიკ მეორის ქორწილის აღსანიშნად მოხდა პირველი რაღაც გრანდიოზული ღონისძიება და უკვე მერე მოგვიანებით გახდა ეს დღესასწაული, როგორც ფესტივალი და დღემდე ტარდება. ესე იგი, ამ ხალხს იმდენად უყვარს ლუდი და იმდენად მაღალ სტანდარტებად აქვს, რომ 1516 წელს, მე-16 საუკუნეში, ვილჰემ მეორემ გამოსცა ბრძანებულება, რომლის მიხედვითაც არ შეიძლებოდა ცუდი ლუდის წარმოება და სტანდარტი დაუწესა ყველა ლუდს ახარ შესერო თქვა და საინტერესოა ის, რომ დღემდე იყენებენ ამ სტანდარტებს და მიყვებიან და ალბათ ამიტომაც არის განსაკუთრებული ერთ-ერთი განსაკუთრებული მსოფლიოში გერმანული ლუდი. ბოსტ. ცენტრიდან სულ რაღაც 15 წუთში შემდეგი საშობაო სოფელია, რომელიც ყველასგან გამოირჩევა. ამასობაში დაღამდა, სადღაც 4-ს რომ გადაცდება უკვე სრული ღამეა. ძალიან ცივა, ისეთ ცივა, რომ ძლივს მოძრაობთ, ესე დავდივართ წინ და უკან და აღმოვაჩინეთ ეს საოცარი ადგილი, ვიტელსბახერ პლაცი. ეს არის ადგილი, სადაც ისტორია ჩვენს წინაშე ცოცხლება. ზუსტად ეგრეა. აქ არის ძალიან ბევრი პატარა ხის სახლი, რომელიც შუა საუკუნეებში ზუსტად ასე გამოიყურებოდა, როგორც ახლა. სხვადასხვა სახლს აქვს სხვადასხვა თემატიკა. ზოგან არიან ხელოსნები, ვინც ძალიან საინტერესო ხელნაკეთ ნივთებს გვაჩვენებენ. ზოგან აკეთებენ ტრადიციულ საჭმელს და ზოგან არის კიდევ ტრადიციული სამოსი. ეგეც ძალიან საინტერესოა და სანამ ბოლომდე გავიყინეთ, დავათვალიეროთ. ყველაზე საინტერესო საშობაო სოფელი სწორედ ეს აღმოჩნდა. აქ სერნობისას თავი მართლა შუა საუკუნეებში გქონია, რაც აქ მომუშავეთა ტრადიციული, ძველებური ჩაცმულობითაა განპირობებული.
მიიღე ლამაზად და სადღესასწაულო განწყობით გავატარეთ. ახლა სასტუმროსკენ წავალთ და დავისვენებთ. ხვალ ციხესიმაგრის დალაშქვრის დღეა. გავიგვიძეთ დილა ადრიან. მაგრამ ისეთი მოძრაობა არის, უკვე გეგონება შუა დღე არისო. სად მივდივართ ახლა? Schloss Neuschwanstein. ხო. ძალიან ლამაზი ციხესიმაგრე არის. ძალიან ციხე. არაფერი ისეთ. წინ გველოდება ჯერ 1 საათი მეტრო და შემდეგ 2 საათი ავტობუსი. Ere fehitsiaruli, chota lashkobats mgoni. Nakhot rogor ikheba adgelze. Atsamebi betsebeba. Ko khapkhab. Ai tsavedi, tsavedi. Ibedia katorchebit. Chvens mogzavrobas matareblebis gapitsva daetkhva. Amitom ertaderti gza avtobusit mgzavroba. Biletebi dilis avtobusze viqide, romelits tsentraluri sadguridan gadis. Erti gzis gavlas 2 saatis chirdeba. Kargat kamovidzine. Nedav vikhedebit, romels nakhira darchanda. Magram rastavre chamovedit. Oke davitsqot fekhitsiarols. Dakhvat 2 kilometri kvitsqos, kho? 2 kilometri navia rastfekhit da. Imedia ditoli arikneba bilgze da karki khedebits ikneba. Qualafers esabakhot ra sapirvelia. სურველებს შეუძლიათ ცხენის ეტლი თავიდნენ ციხესთან, მაგრამ გაითვალისწინეთ. საკმაოდ გრძელ რიგში მოგიწევთ დგომა და ლოდინი. ჩვენ ფეხით სიარული ვამჯობინეთ და არნანოთ. ასეთ ციბ და სუფთა ჰაერზე სიარული ძალიან სასიამოვნოა. მოვახციეთ. დავანახოთ სადაც. მაგრამ ის ბილიკი, რომელთაც ნაცასულიყავის და ძალიან მომაზი ხედები გვენახა, არის გადაკეტილი დითოლობის გამო. ამიტომ არ ვიცი, იმპროვიზაციას უნდა მივყოთ ხელი. ეს არის 19 საუკუნეში აშენებული, რომელიც აშენა ბავარიის მმართველმა ლუდვიგ მეორემ და უნდა ქედვა რეზიდენცია ქონოდა. განსაკუთრებული ეს ციხე იმით, რომ რაც კი აშენებულა ციხე გერმანიაში, ყველაზე ძვირი დაჯდა ეს, თუმცა ამ ლუდვიგისთვის თლად საინტერესოდ ვერ წარიმართა ცხოვრება, იმიტომ რომ 1869 წელს დაიწყო მშენებლობა, სანამ დამთავრდებოდა 96 წელში გარდაიცვალა და ასე რომ ვთქვათ გადმოსვლა ვერ მოასწრო. გარდა ნოიშვანშტაინის ციხისა, აქვე ახლოს მდებარეობს ჰოენშვანგაუს ციხესიმაგრე. უშუალოდ ეს ნაგებობა 19 საუკუნით თარიღდება, მაგრამ ისტორიულად დადასტურებულია, რომ აქ ყოველთვის იდგა ციხესიმაგრე 12 საუკუნიდან. ის მეფეთა საზაფხულო რეზიდენცია იყო. ვინაიდან ლაშქრობა არ გამოგვივიდა, ავტობუსის მოსვლამდე 5 საათი გვაქვს გასაყვანი. ამ დროს ადგილობრივ კაფეებში გავიყვანთ. დასასრულს მივახლოვდა ჩვენი დღევანდელი დღე. ცოტა იმედგაცრუებულები ვართ, იმიტომ რომ თოვლის გამო ყველა ბილიკი იყო აბსოლუტურად გადაკეტილი და ვერ ვნახეთ ის ხედები, რაც ჰქონდა დაგეგმილი. ამიტომ თუ ზამთარში მოგზაურებთ აქეთ მხარეში, მაინც გაითვალისწინეთ, რომ შესაძლოა
ვერ ნახოთ ყველაფერი, რასაც გეგმავდით. Მოკლედ გერმანიაში ჩვენ მოგზაურობა გრძელდება და ამჯერად წავიდეთ დრეზდენში. Sadece arva napoki, artıra arva napoki da lahal derken doğru saşo bağı sahatu ambeviye de aynı zorunda. Şimdi o da uçuşta kalmış. München'den Dresden'ci şekilliyat Matarebrit an autobusit gayen gizavrat. Matarebel saşo olup 37 saati çirdeba. Olu autobus 37 saat hamde. Tamuk idemuliyat ura maşrut saharçepta ramdeni gadaş duma gekribada. Çöyle bilet ismi kredit 5 საათი დაგჭირდება. ჩამოვედით დრეზდენში, ცოტა დავიღალეთ, ეგრევე შევიარეთ სასტუმროში დავტოვეთ ჩანთები და გამოვედით დასათვალიერებლად. დრეზდენი მთელ ევროპაში გამორჩეული ქალაქია. თავისი სიმცირის მიუხედავად, ყოველი ფეხის ნაბიჯზე განსაკუთრებულ არქიტექტურულ ნიმუშებს შეხვდებით. შეიძლება ითქვას, რომ ეს ქალაქი მუზეუმია. ყველაფრის დათვალიერებას რამდენიმე გადაცემა არ ეყოფა, ამიტომ ამჯერად მხოლოდ ძირითად ღირს შესანიშნაობებს ამოვარჩევთ. დრეზდენში ძალიან ბევრი ეკლესია და ტაძარია, მაგრამ ალბათ ყველაზე გამორჩეული ჩემს უკან არსებული ტაძარია, რომელიცაც ჰქვია ფრაუენკირხე, ღვთისმშობლის სახელობის ტაძარია. ის მე-11 საუკუნეში ააშენეს როგორც კათოლიკური ეკლესია, მაგრამ მოგვიანებით რეფორმების შემდეგ ის გადაკეთდა ლუთერანულ პროტესტანტულ ეკლესიად. Ძალიან სამწუხაროა, მაგრამ როგორც დრეზდენის ფაქტობრივად მთლიანი არქიტექტურა, ისევე ეს ეკლესიაც 1945 წელს მეორე მსოფლიო ომის მიწურულს საერო დაბომის შედეგად ფაქტობრივად ბოლომდე დაინგრა. მაგრამ საბედნიეროდ მოგვიანებით აღადგინეს და კვლავ ჩვეული იერსახე მიეცა როგორც ხალხს ასევე ეკლესიებს. დღემდე ამჩნევია ამ ეკლესიას ეს დაბომბვა, ვინაიდან სწორედ იმავე ქვებით ააშენეს ეს ეკლესია, რითიც აშენებული იყო. Და უამრავი ქვა არის გაშავებული ამ დაბომბვის შედეგად გამოწვეული ცეცხლისგან. უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ევროპაში ერთ-ერთი დიდი გუმბათი სწორედ ამ ეკლესიას აქვს. ეს ხიდი 1907 წლებში არის აშენებული და ატარებს მეფე ავგუსტუს მეორის სახელს. აკავშირებს ძველ და ახალ დრეზდენს. მიუხედავად იმისა, რომ ამინდი გაფუჭდა, მაინც ულამაზესი ხედებია. დრეზდენში მოგზაურობისას აუცილებლად უნდა ესტუმროთ ამ ადგილს. რომელსაც ქვია ფურშტენცუგი. ეს არის განსხვავებული ადგილი იმით, რომ არის ყველაზე გრძელი მოხატული კედელი. 1599 წელს ჩვენს უკან აშენდა საჯინიბო, რომლის კედელიც მოიხატა. თუმცა მხატვარმა ვილჰელმ ვალტერმა წარადგინა ამ კედლის მოხატვის ახალი პროექტი. აქ უნდა დაეხატა მეფის საგვარეულოს ისტორია 800 წლის იუბილეს აღსანიშნავად. Როგორც კი დამტკიცდა ეს პროექტი 1868 წელს დაიწყო მოხატვა და 5 წელიწადში ის სრულად დაასრულა. კარგად მოვიარეთ ეს საშობაო სოფელიც. მიუხედავად განსხვავებით ბევრად დიდია, მიუხედავად თუ რამდენიმე იყო და სხვა სხვა ადგილას, აქაც რამდენიმეა, მაგრამ ეს მთავარი სოფელი არის განსაკუთრებულად დიდი და განსაკუთრებულად ბევრის მომცველი. მაგალითად, თუ მიუხედავად ზირთათო დიდებს იყო გათვლილი, გუხვაინი, ლუდი, საჭველები, აქ ბავშვებისთვისაც გასართობი ადგილებია, სადაც ყველა შეუძლია გართობა. რა თქმა უნდა, აქაც დავაგემოვნეთ ტრადიციული საჭველები. ვერ გეტყვით რომელი ჯობდა, იმიტომ რომ ყველა ადგილას სადაც გავსიჯეთ, ყველაფერი მომეწონა. ახლა დაველოდებით ცოტა შემინდებას, რომ ღამე უფრო კარგად გამოჩნდეს ეს ადგილი. თელდღის განმავლობაში საგანგებოდ მოწყობილ სცენაზე სხვადასხვა სახის საახალწლო წარმოდგენა იმართება.
დაბინდებასთან ერთად გარემო კიდე უფრო ჯადოსნური ხდება თავისი საახალწლო განათებებითა და საშობაო განწყობით, რომელიც ყოველი ფეხის ნაბიჯზე იგრძნობა. Atma unda ძალიან კარგია გერმანული სარდელები, სოსისები, გლუჰაინი, აბსოლუტურად ყველაფერი, მაგრამ მე ახალი წელი ვერ წარმომიდგენია ჩურჩხელის გარეშე და არც ეს ახალი წელი იქნება, იმიტომ რომ საქართველოდან არაერთი წამოვიღეთ. მოგილოცავთ ხალხო, დამდეგ 2020 წელს გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიკეთეს, ხვალს, ბარაქას, ყველაფერს კარს გისურვებთ. დამნიტეს რაც კი ჩანაფიქრი გაქვთ და რაც კი გეგმები აბსოლუტურად ყველაფერი აღსრულებოდეთ და აუცილებლად გისურვებთ უამრავ თავგადასავალს და ძალიან ბევრ მოგზაურობას. გასაკვირველია. რა 20 ეს არის. გრძელდება ჩვენი საშობაო მოგზაურობა ევროპაში. შემდეგ გადაცემაში ვიმოგზაურებთ და გავეცნობთ ულამაზეს პრაღას.